ფაქტორი აღმოჩნდება და მივაქცევს წარმატებას. Legendary King Kong-ი კინოეკრანებზე დაბრუნდა. ფილმი მაძიებელთა ჯგუფს ემოგვითხრობს, რომელიც ვიეტნამის ომის მიწურულ სახელმწიფოს დაფინანსებით მიემგზავრება ახლად აღმოჩენილ კუნძულზე, მისი მისტიური არსებების გამოსაკვლევად. ახალ მძაფრ სიუჟეტიან სამეცნიერო ფანტასტიკაში, რომლის ბიუჯეტი 180 მილიონი დოლარია, მთავარ როლს ტომ ჰილდსტონი ასრულებს. Magnificent. You knew that thing was out here? I'm sorry for your men, Colonel. But if you want to make their sacrifice worthwhile, get us home with proof. Monsters exist. Whoa, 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 whoa.